ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში და საინტერესოა თქვენი პოზიცია ალბათ ნახეთ საკანონმდებლო ორგანოში განვითარებული პროცესები. რა მოხდა დღეს პარლამენტში? ვისი პასუხისმგებლობაა თუ ეს ასე შეიძლება ითქვას ის როგორც რუსი დეპუტატები დღეს ასამბლეას ხელმძღვანელობენ? მივესალმები თქვენს მაყურებელს. სოციალურ მედიიდან ნახე ეს სრულიად ცინიკური და აღმაშფოთებელი ფოტო და მოვედი პარლამენტთან. კითხვა არის ძალიან კონკრეტული და პასუხი უნდა იყოს ძალიან კონკრეტული. ამ დონის ღონისძიებებზე სიურპრიზები არ ხდება. როგორც სია, ასევე ყველა დეტალი არის კვირეებით თუ არა თვეებით ადრე დაგეგმილი და შეთანხმებული. ჩემი ინფორმაციით, მასპინძელი ორგანიზაცია აქ არის პარლამენტი და გაქვცეს პასუხი პარლამენტის თავმჯდომარემ, ვინ შეითანხმა ეს სია და ვინ აუნთო მწვანე შუქი გავრილოვის საქართველოში ამ ღონისძიების ფარგლებში მოწვევას და მის აღმოცენებას სპიკერის სკამზე. კონკრეტული კითხვაა და უნდა მივიღოთ კონკრეტული პასუხი. ადამიანმა, რომელმაც ასეთი თავხედობა გაბედა, მას და ადამიანებმა, თუ ეს რაღაც ჯგუფი არის, მათ ფიქრობ, რომ არანაირი მორალური უფლება აღარ აქვთ ამ ქვეყნის სახალით ილაპარაკონ. იქნებოდა გამოსავალი, რომ რუსი დელეგაცია საერთოდ არ მოეწვიათ აღნიშნულ ასამბლეას? რუსეთი არის ოკუპანტი და ეს მარტო სათხეგრძელოების დროს კი არ უნდა ახსოვდეთ ადამიანებს ან ფრთიანი გამოსვლების დროს. ყველა სახელმწიფო დონის ღონისძიება, რომელიც იგეგმება, უნდა იყოს ამ რეალობის გამთვალისწინებელი. ოკუპანტია ეს ქვეყანა და დღემდე იტაცებს ჩვენს ადამიანებს, კლავს მათ და ცინიკურად და თავხედურად ცდილობს, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა და განვითარება შეაფერხოს და ჩვენ ეს ხალხი კვავს აქ ოფიციალურ სახელმწიფო ღონისძიებაზე სტუმრად. Ну, разве არის საუბარი? ძალიან დიდი მადლობა.